მოგესალმებით ძვირფასო მოსწავლეებო. Მე ვარ მაგდა პაპიაშვილი, გთავაზობთ მუსიკის გაკვეთილს მეხუთე კლასელებისთვის. Ბავშვებო, დღეს მინდა ვისაუბროთ ცეკვის ხელოვნებაზე. განვიხილოთ მსოფლიოს ხალხთა ცეკვების ნიმუშები, ვისაუბროთ მათ წარმოშობასა და მათ დანიშნულებაზე. Რა არის ცეკვა? ცეკვა ეს არის სხეულის რიტმული მოძრაობა. Როგორც წესი, ცეკვას ყოველთვის თან ახლავს მუსიკალური ფონი, მუსიკალური თანხლება. საუკუნეების განმავლობაში ცეკვა და მუსიკა აბსოლუტურად ურთიერთკავშირში ვითარდებოდა. Მოგვიანებით ეს ორივე ხელოვნების დარგი ცალკეულ განვითარებას პოვებს, მაგრამ საბოლოო ჯამში მათ მაინც ერთი საზიარო ელემენტი რჩებათ, ეს გახლავთ რიტმიკა. Მსოფლიოს ხალხს, რა თქმა უნდა, საკმაოდ განსხვავებული საცეკვაო სტილები და ფორმები გააჩნიათ. უძველეს დროში ცეკვის დანიშნულება ძირითადად იყო სარიტუალო ან საწესჩვეულებო. Მოგვიანებით ცეკვა ცალკე საშემსრულებლო ხელოვნების დარგად გადაიქცა. Იცით, ცეკვას ხანდახან თერაპიის მიზნითაც იყენებენ. Რამდენადაც ცეკვა ეს არის ადამიანის თვითგამოხატვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. Ასევე ცეკვას იყენებენ სოციალური კომუნიკაციის დასამყარებლადაც. Ჩვენ უკვე ვთქვით, რომ მსოფლიოს ხალხს განსხვავებული საცეკვაო ტრადიციები აქვთ, მაგრამ ძირითად შემთხვევაში ყველა ცეკვა და ყველა საცეკვაო ფორმა რაღაც მიზანს ემსახურება. Ან უბრალოდ მხოლოდ გართობის მიზნით იქმნება ხოლმე. Მოდით დღეს ჩვენ განვიხილოთ მსოფლიო ცეკვების რამდენიმე პოპულარული ნიმუში. Პირველი, რაზეც მინდა გესაუბროთ, ეს გახლავთ ფლამენკო. Ფლამენკო ეს არის ესპანური მუსიკისა და ცეკვის ჟანრი. Იგი ანდალუსიაში ჩამოყალიბდა და საბოლოოდ ესეთი ჩამოყალიბებული და დასრულებული სახე მე-18 საუკუნეში შეიძინა. ეს ცეკვა, როგორც წესი, გიტარის თანხლებით სრულდება ხოლმე. Ასევე ცეკვას თან ახლავს შეძახილები, თითების ტკაცუნი, წამოძახილები, მამაკაცები, როგორც წესი, ფეხების მკვეთრი რიტმული მოძრაობით ასრულებენ ამ ცეკვას. Ქალები კი ხელებისა და სხეულის ძალიან საინტერესო მოძრაობით გამოხატავენ თავის სათქმელს ცეკვაში. Როგორც ამბობენ, ფლამენკო ესპანელი ხალხის სულიერ მდგომარეობას გამოხატავსო. Მოდით ახლა ვნახოთ ერთ-ერთი ფრაგმენტი. ეს არის ფლამენკოს ფესტივალი, სადაც თქვენ იხილავთ რამდენიმე ცეცხლოვან ფლამენკოს ცეკვას, რომელსაც ასრულებს ანდალუსიის ფლამენკოს საბალეტო დასი. Encendía para ti que no para mí que soy bardoviano y ese ramo de flores quien te la ha dado. Tango es gajlaut argentineli khalkhis tsekva. Argentinelma ხალხმა საკუთარი ეროვნული თვითგამოხატვა სწორედ ტანგოში ჰპოვა. ეს ცეკვა, რომელიც ახლა უკვე მთელ მსოფლიოში საკმაოდ პოპულარულია, 1880 წელს ბუენოს-აირესის ზოგიერთ უბნებში ჩაისახა. თავდაპირველად ხალხი მილონგას ცეკვავდა. მილონგა, ბავშვებო, ეს არის ტანგოს წინამორბედი ცეკვა, უფრო მეტად მსუბუქი შინაარსის მატარებელი. Შემდეგ ეს ცეკვა უფრო დრამატული გახდა, რაღაც ეტაპზე ცოტა აგრესიულობაც შეიძინა ცეკვა.
მუსიკის შესრულების მანერამ, თუმცა 1925 წლიდან მოყოლებული ეს აგრესიულობა აბსოლუტურად მინელდა. ტანგოში მისი ორგანული ნაწილი გახდა გერმანული აკორდეონი, ბანდონეონი, რომელიც როგორც წესი ჟღერს ხოლმე ვიოლინოებთან და გიტარებთან ერთად. იცით, დღეისათვის უკვე ეს ცეკვა მთელ მსოფლიოში ძალიან პოპულარულია და ტანგოს ესეთი თეატრალიზებული სანახაობები ხალხით, ანუ მაყურებლით სავსე დარბაზებში ტარდება ხოლმე. მოდით ახლა ვნახოთ ერთგვარი კოლაჟი, სადაც მოცემულია ტანგოს რამდენიმე ცეკვის ნიმუში. მოდით ერთად ვნახოთ ეს სანახაობა. Ირლანდიური ცეკვა. Ირლანდიური ცეკვის შესახებ პირველი ცნობები მე-11 საუკუნით თარიღდება. ამ დროს უკვე ჩნდება ინფორმაცია ირლანდიელი გლეხების საცეკვაო წარმოდგენების შესახებ. თუმცა ესეთი პირველი უკვე ოფიციალური ჩანაწერი მე-16 საუკუნით თარიღდება. იცით, ირლანდიელებმა საკუთარი ცეკვის სტილის განვითარება ძალიან ფარულად და შეფარვით მოახერხეს. რატომ? იმიტომ, რომ ინგლისის კოლონიზაციის პერიოდში ირლანდიაში იკრძალებოდა ყოველგვარი ეროვნული კულტურის რაიმე ტიპის გამოხატულება და მათ შორის, რა თქმა უნდა, საცეკვაო ტრადიციისაც. ეგრეთ წოდებული მოხეტიალე მოცეკვავეები, ანუ მოხეტიალე მოცეკვავე ოსტატები ფარულად ასწავლიდნენ ირლანდიელ ახალგაზრდებს ძველ საცეკვაო სტილს და სახეობებს. მხოლოდ მე-18 საუკუნიდან გახდა შესაძლებელი უკვე ოფიციალური საცეკვაო სკოლები ჩამოყალიბება ირლანდიაში. თუმცა მაინც ირლანდიური ცეკვა მე-20 საუკუნის თითქმის ბოლომდე მხოლოდ მოყვარულთა საზოგადოებისთვის იყო ცნობილი და მხოლოდ ესეთი მოყვარული წრეები ასრულებდნენ ამ ცეკვას. ყველაფერი შეიცვალა მას შემდეგ, რაც 1994 წელს ირლანდიაში ჩატარებული ესეთი ძალიან ცნობილი სასიმღერო კონკურსის ევროვიზიის დროს შესვენების ფარგლებში სცენაზე გამოვიდა მოცეკვავეთა ჯგუფი. მათ ხელმძღვანელობდნენ ირლანდიის ცეკვის ჩემპიონები ჯიმ ბატლერი და მაიკლ ფლეტლი და მათ წარმოადგინეს ძალიან საინტერესო შოუ სანახაობა River Dance. ეს იყო წლების განმავლობაში ძალიან ძიმე შრომის შედეგად მიღწეული საცეკვაო ტექნიკა და საოცარი სინქრონული სანახაობა, რამაც აღფრთოვანებაში მოიყვანა მაყურებელი. დღემდე ეს შოუ River Dance ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. მათი წარმოდგენები ყოველთვის სავსეა დარბაზი და ყოველთვის ხალხი ახტაცებით ხვდება მათ საცეკვაო ნომრებს. დღეისათვის ირლანდიური ცეკვა ისეთივე სავიზიტო ბარათია ირლანდიის, როგორც მათი ტრადიციული მუსიკა და სამოსი. მოდით ახლა ვნახოთ ფრაგმენტი River Dance-ის გახმაურებული შოუდან. ეს არის ერთ-ერთი საფინალო ცეკვა ამ შოუების.
იქ სადაც სიტყვა უძლური ხდება სხეულის ენა გვეხმარება. ეს გახლავთ ინდური ცეკვის მოძღვრება. მოდით ახლა ცოტა ხნით ევროპიდან ინდოეთში გადავინაცვლოთ და გავეცნოთ ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ და ყველაზე უძველეს ინდური ცეკვის სახეობას. საერთოდ ინდოეთში კლასიკური ძველი ცეკვების ხუთი განსხვავებული ფორმა არსებობს. დღეს მინდა ვისაუბროთ კონკრეტულად ცეკვის სტილზე, რომელსაც ქვია ბჰარატნატიამი. ეს გახლავთ ბჰარატას ცეკვა, ერთ-ერთი მათი მოძღვრების თანახმად და საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს არის ყველაზე უძველესი ცეკვის სტილი კლასიკური ინდური ცეკვებიდან და ამავდროულად ყველაზე პოპულარული მთელს მსოფლიოში. ამ ცეკვის პოპულარობა მეოცე საუკუნეში ერთ-ერთ ადამიანის სახელს უკავშირდება. ეს გახლდათ ქალბატონი რუკმიდი დევი, რომელმაც ცეკვის ეს ეგრეთ წოდებული რენესანსი მოახდინა, აი ამ ცეკვის აღდგენა და ძალიან დიდი პოპულარობა მოუტანა ინდურ კლასიკური ცეკვის აი ამ კონკრეტულ ფორმას მთელს მსოფლიოში. დღეისათვის UNESCO-მ და ეს გახლავთ ბავშვებო გაერთიანებული ერების კულტურის განათლებისა და მეცნიერების ორგანიზაცია, აი UNESCO-მ სწორედ ცეკვის აი ეს სტილი, რომელსაც ქვია ბჰარატნატიამი, შეიყვანა მსოფლიო საუნჯეთა შორის და დაცულია სწორედ ამ ორგანიზაციის მიერ ეს ცეკვა. მოდით ახლა ვნახოთ ფრაგმენტი. საკმაოდ ვრცელი ცეკვა ეს ბჰარატნატიამი, მაგრამ ჩვენ ვნახავთ ერთ-ერთ პატარა ნაწყვეტს ერთ-ერთი კონკრეტული შესრულებიდან. ამ ნაწყვეტში თქვენ ასევე იხილავთ ტრადიციულ ინდურ საკრავებს და გაიგონებთ მათ საინტერესო ჟღერადობასაც. Gangadhar takundari jamtari takitadari tum nam takundari kitatakatari takitadari tum nam takatari takitadari tum nam takitadari tum nam takatari tum nam tadingina tum tadingina tum dari takitadari tum nam takatari tum nam tadingina tum tadingina tum dari takitadari Shambho Shiva Shambho Swayambho Shambho Shiva Shambho Swayambho Nirguna Parabrahma Swarupa Gama Gama Bhuta Prapancha Rakita Nijaguna Nigita Nidanta Ananta ananda atichaya akshaya linga dimita dimita dimi dimi kita kita tom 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 tari kita kita tom მოდით ახლა ისევ თანამედროვეობას დავუბრუნდეთ და განვიხილოთ ჰიპ-ჰოპი, როგორც ცეკვის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სახეობა თანამედროვეობაში. ჰიპ-ჰოპის სამშობლო გახლავთ ამერიკა და ამერიკელი ხალხი, კონკრეტულად კი ეს ცეკვა და კონკრეტულად მუსიკის ეს სტილი აღმოცენდა ნიუ-იორკში, ბრონქსის უბანში. საქმე იმაში გახლდათ, რომ აი ამ ნიუ-იორკელი დიჯეების მიზანი და მისია იყო ძლება დიდხანს შეენარჩუნებინათ საცეკვაო მოედანზე მუხტი, ცეკვის მუხტი და ასეთი მკვეთრი რიტმული პულსაცია. ამიტომ ისინი სხვადასხვა ტექნიკას ამუშავებდნენ, აკეთებდნენ სხვადასხვა კომპოზიციების ჭრას და გადაბმას და ძირითადად ყველაზე უფრო მკვეთრი რიტმული მონახაზის მქონე მონაკვეთებს აერთებდნენ ხოლმე და სთავაზობდნენ საცეკვაო კლუბებში შეკრებილ ახალგაზრდობას. აი აქედან წამოვიდა ჰიპ-ჰოპის ცეკვის სტილი, რომელიც შედარებით ახალი სტილია, ვიდრე ის ცეკვები, რომლებიც ჩვენ აქამდე განვიხილეთ და საკმაოდ პოპულარულია ახალგაზრდებში და ბავშვებშიც. ახლა მე მინდა შემოგთავაზოთ ერთი ფრაგმენტი ფილმიდან. ეს ფილმი მთლიანად ეხება პრინციპში ცეკვა ჰიპ-ჰოპს. ეს გახლავთ Step Up, ესეთი ფილმი, ალბათ გაგიგონიათ. ამ ფილმის რამდენიმე ეპიზოდი არსებობს და ჩვენ ნახავთ ერთ-ერთ ფრაგმენტს, სწორედ საცეკვაო ფრაგმენტს Step Up 4-დან და მინდა დააკვირდეთ, რამდენად განსხვავებულია ამ ცეკვის შესრულების მანერა
წინამორბედი ცეკვებისგან თვითონ როგორ გამოიყურებიან მოცეკვავეები დააკვირდით მათ სამოს მათ აქსესუარებს და მინდა რომ მაქსიმალურად შეიქმნათ შთაბეჭდილება ცეკვის ამ სახეობის შესახებ და შეძლოთ შემდეგ განსხვავებების პოვნა სხვა საცეკვაო სტილებთან. მოდით ერთად ვნახოთ ეს ფრაგმენტი. შემო დღეს ჩვენ გავეცანით მსოფლიო ხალხთა ცეკვების რამდენიმე ნიმუშს, საკმაოდ მრავალფეროვანი იყო ჩვენი არჩევანი. მომავალ შეხვედრებზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ქართულ ეროვნულ ცეკვაზე და მის ისტორიაზე. რამდენადაც ერთ-ერთი რაც საამაყო გვაქვს ქართველებს, ეს არის ცეკვის და სიმღერის კულტურა. დღეისათვის სულ ეს იყო, მე მინდა დაგემშვიდობოთ, წარმატებებს გისურვებთ.